deriz var yani diye filmleri basın da kavuşuyor. Kaç anda olur? Şeyle var o abi istatın bir olur. Kabusumuz belde çiçeklerden, momo aldınız, rekondiyan kamusak o biten kebze, projekte bir şey deniz. Tenderi, konsol bile bu tenderi çatarda, şesabamıza çöğen, rekomendasyon mogu etsen rom, yüce çiğe bu sakam, imdinar etsiz, simbolur tanxit mainz, miyakloy bu tanxa, iyim projekte bize rom elzedaz, çöğen guha ganaz kadi, gagetebuli infrastrukturi saministroşi, rom momo aldınız, rekondiyan kamuikos, შესაბამისი თანხები ამ პროექტების შესასრულებლად და მშენებლობისთვის. ამიტომ ჩვენ გამოვყავით ის აუცილებელი, რომელიც არის ჩასმული გეგმაში, სამძლიან გეგმაში ასახული, როგორც გზები, ასევე საკომისატური, ასევე სანიავრე არხები, ასევე სანაპირო ზოლი. და ამაზე გამოვყავით ამ გამონთავისუფლებული ფინანსური რესურსებიდან ამ ყოფილი ობიექტის პროექტირების თანხა 150 000 ლარია ეს სულ საერთო ჯამში. მაგრამ ეს არ ყოფნის იმ ჩვენს მიერ განაცხადი რაც გაკეთებულია, უბრალოდ არც ერთ მუნიციპალიტეტს არ აქვს ახლა წრიშილი, რომ შესაბამისი პროექტისათვის თანხები გამოიძებნოს, ამიტომ ჩავდევით შესაბამისობა პროპორციის დაცვით და ვახორციელებ ამ პროექტირების დაფინანსებას მიმდინარე წელს. ნაწილობრივ და ეს პროექტირება გადადის მომდევნო წელს ასაგურველია და მომდევნო წლის ბიუჯეტში ავსახავთ იმ სხვაობას, რომელიც აკლია მიმდინარე წლის ბიუჯეტში. ფონდში საპროექტო სამუშაოები რაც აისახება ბიუჯეტში, ამას მომავალ წელს კიდევ ერთხელ ახალთანეთად ხობი გამოაცხადებს, როგორც მეგავიგეთა. ახლა ეს მაინტერესებს, იმიტომ ახლა აცხადებს ხობი. ხობი აცხადებს, ფონდში გასა მარტო ფოთი არა. ხობში ხაზდება როგორც ხობისთვის, ასევე ფოთისთვის, ასევე სენაკისთვის და წალენჯიხისთვის. როგორც ზედამხედველობა გამოაცხადა ზუგდიდმა მთელი რეგიონისთვის, ზედამხედველობა მშენებლობის ზედამხედველობის ტენდერი, ასევე ახლა პროექტირების გამოცხადებასაც ახდენენ, ნუ ნაწილი ზუგდიდში ცხადდება, ნაწილი ხობში. ხობში გასახორციელებელი პროექტების პროექტირება ხობში არ გამოცხადდეს, იმიტომ კი ახლა ეს ის ხდება, ახლა რამინმა პატარაობშია რა გამსვლელობა ხდება ამ პროექტების და პატარ-პატარა პროექტები რო არ გამოცხადდეს, მოიგებს ერთი ვიღაც პოპულარ, რომელსაც შესრულება შესაბამისი ექნება და არ მოკახდება მონოპოლიზება ხდება ამ სისტემით, რაც პროექტირება ქვია და ალბათ შემდეგ ახლა ხობი თუ აცხადებს, ვერია, ბაშა გამოაცხადებს ამ პროექტების ექსპერტიზაზე და დარჩება ეს ქალაქი ყველა ესენაც არა მშენებლები და ისინი და საერთოდ სპეციალისტები აღარ დაჭირვა ამ ქალაქში. ეს არის სიმართლე და ამაზე ნიშნულო ჯობია და ამაზე პროტესტი გამოვქვა და ამაზე რაღაცა ქალაქის ხელმძღვანელობამ შეაწუხა ჯობია სათანადო სამინისტროები, ვის ინფრასტრუქტურის სამინისტრო საბოლოო ისინი გადაწყვეტილებას ღებულობს და კი არ ამგონია ჩემი კოლეგები კიდე ამასთან დაკავშირებით წინააღმდეგ იყვნენ, თუმცა მე ვფიქრობ რომ ქალაქის ხელმძღვანელობამ კომუნიკაციის საშუალებით ეს პრობლემა მოაბაროს ჯობია. ეს არის აბსურდია და ფაქტობრივად ფონდში გასახორციელებელი პროექტირებას აცხადებს ხობი აბაშასთან ერთად. ამ ვიცი